წარმოიდგინე 10 საუკუნის წინ. შენი წინაპარი, რომელიც სადღაც ამ ალაგებში ცხოვრობდა, ამ ციხის იმედად იზრდებოდა. ფიქრობდა, რომ თუ მტერი შემოგვესეოდა, მას მშობლები აქეთ წამოიყვანდნენ, მამა კი იომებდა. რომ ხალხი ისე არ გაწყდებოდა და აქ გადარჩებოდა. ხალხს ეიმედებოდა წმინდა გიორგის სალოცავის, რომელიც სასწაულთმოქმედია. ამბობენ 9 კარა იმიტომ ქვია, 9 მხრით მოსასვლელი ქონიაო. ამბობენ 9 მხრით მოსასვლელს 9 ანგელოზი იცავდაო. ამბობენ, როცა ყველაზე მეტად გაუჭირდა ციხეს, წმინდა გიორგი თავად ჩაება ბრძოლაში. მოუვლინა მტერს ისეთი რამაც გონება დაუბინდა. იმგვარად და იმდენად, რომ ერთმანეთი დაახოცინა. გადარჩა ციხეს შენგრევას, სალოცავის შერყვნას, გაძარცვას, ხალხი სიკვდილს და გაგრძელდა ცხოვრება. მაგრამ მივატოვეთ წმინდა გიორგის სალოცავი, რომელიც აგერ არის და რომელიც სასწაულთმოქმედია. გზიდან შორს კი არ არის, მანქანების ხმა მესმის. მაგრამ მივატოვეთ. როგორც ახლა იტყვიან, პრიორიტეტში სხვა რამე გვაქვს. აი 9 კარა. აი წმინდა გიორგის 9 კარა. ვწყალობდეს წმინდა გიორგი. ვწყალობდეს და მისი მეოხებით ყველაფერი კარგად იქნება. მაინც ყველაფერი კარგად იქნება.